გაეროს ბავშვთა ფონდი მთავრობებს მოუწოდებს, რომ ყველაფერი გააკეთონ იმისთვის, რათა ბავშვების განათლების პროცესი არ შეწყდეს. UNICEF-ის აღმასრულებელი დირექტორი ჰენრიეტა ფორეს განცხადებით, სკოლები ღია უნდა დარჩეს. COVID-ფიცირების მაჩვენებლის ფონზე ჩნდება არაერთი კითხვა და წუხილი სკოლაში არსებულ განათლებასთან დაკავშირებით, თუ რა ფორმით გაგრძელდება სასწავლო პროცესი უახლოეს მომავალში. ჩვენ ამ თემაზე საუბარს ვაგრძელებთ მეგი კავთუაშვილთან ერთად, რომელიც მშობელთა ასოციაციის ხელმძღვანელია. მეგი, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი ინტერვიუს სტუმარი. რას გვეთქვით იმ ზოგად ფონზე, რაც გვაქვს ჩვენ ქვეყანაში თქვენი გამოცდილებიდან, თქვენი დაკვირვებიდან? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩემთვის საინტერესო არის ძალიან ამ თემაზე საუბარი, იქიდან გამომდინარე, რომ ბოლო დღეებში ეპიდვითარების გაუარესების კვალდაკვალ პარალელურად სასკოლო განათლების საკითხი ხდება დღითიდღე უფრო და უფრო აქტუალური. განიხილებოდა კიდეც საკოორდინაციო საბჭოზე კიდევ ერთხელ საკითხი, რომ ხომ არ დაეკეტა სკოლები ისევ, რაც მორიგი შეცდომა იქნებოდა წადია მთავრობის მხრიდან და კარგია, რომ ეს ნაბიჯი ამჯერად არ გადაიდგა. საერთო ჯამში, სანამ დადგებოდა ომიკრონის ისეთი გავრცელება, როგორიც დღეს გვაქვს, სასკოლო ცხოვრება მიდიოდა მეტნაკლებად სტაბილურად. ჩვენ ვადევნებდით თვალს განათლების სამინისტროს მიერ გამოქვეყნებულ სტატისტიკას და მაინც და მაინც დიდი არ იყო გავრცელ სკოლებში შიდა გადაცემის ფაქტები. თითქმის არ ფიქსირდებოდა, ეს ნიშნავს, რომ სკოლა უმკლავდებოდა ამ გამოწვევას. მაგრამ აი ბოლო დღეებში, უკვე ბოლო კვირის განმავლობაში ძალიან დაიძაბა სკოლებში ურთიერთობა მშობლებს, მასწავლებლებს, სკოლის დირექციას შორის. აგერ სახელმწიფომაც დაიწყო განხილვა, რომ უნდა დავკეტოთ თუ არ უნდა დავკეტოთ სკოლები და ისევ წავიდა არასწორ ჭრილში ამ პრობლემის განხილვა. ბევრი მშობელი ირჩევს და ბევრი მოსწავლე არის, თუ ეს მოსწავლის არჩევა ინცალკე საკითხია, მაგრამ ბევრი მშობელი ირჩევს თავისი შვილისთვის დისტანციურად სწავლას და დღითიდღე უფრო ყოველკვირეულად უფრო იზრდება ეს რიცხვი. ამ ეტაპზე ესეთი მდგომარეობა გვაქვს, რომ სკოლებში არის სართულები, სადაც საერთოდ ცარიელია კლასები. ფაქტობრივად მშობლები აღმოჩნდნენ რაღაც კონკრეტული არჩევანის წინაშე. ბევრი დადგა იმ არჩევანის წესში, შეეხება სამსახურში წავიდეს, თუ შვილს განათლების მიღებაში დაეხმაროს. რა გამოწვევების წინაშე დადგნენ მშობლები ერთი მხრივ ქალაქებში, მეორე მხრივ სოფელში, სადაც საჭიროებები ბუნებრივად და ობიექტურად ერთმანეთისგან განსხვავდება? ბევრი ნიშნით იყოფიან მშობლები. მაგალითად, არიან სოციალურად დაუცველი მშობლები, არიან მრავალშვილიანი ოჯახები, არიან ოჯახები, სადაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვები ცხოვრობენ. ყველა მათგანს აქვს ცალ-ცალკე გამოწვევა მაშინ, როდესაც სკოლა არის დაკეტილი და როდესაც სახელმწიფო იღებს ამ გადაწყვეტილებას. ეს გადაწყვეტილება არ უნდა იყოს მორგებული მხოლოდ და მხოლოდ ეკონომიკურად ძლიერ ოჯახებზე, რომლებსაც შეუძლიათ, რომ ბავშვები ჰყავდეთ უსაფრთხო გარემოში მთელი დღით, ატარონ შემდეგ რეპეტიტორებთან და იქ მიიღონ ეს განათლება, ხო? ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ განათლება ეს ბავშვის კონსტიტუციური უფლება არის და ამისი შეზღუდვა იმ გამართლებით, ასე ვთქვათ, საბაბით, რომ ჩვენ ზრუნავთ ბავშვების უსაფრთხოებაზე და ჯანმრთელობაზე, გაუმართლებელია და ეს აჩვენა ევროპის გამოცდილებამ, ხო, სადაც სწორედ ბავშვებზე ზრუნვის მოტივი ღია არის სკოლები. და მეტიც, ჩვენთან თუ კი მაგალითად მშობლების შესვლა იკრძალება ისევ იმ საბაბით, რომ ბავშვების ჯანმრთელობაზე ზრუნავენ, იქ პირიქით ხა ტურნირებით ტარდება და მშობელთა ჩართულობაც ძალიან მაღალია. თუ ქვეყანა და ანუ ზრდასრულები ვაგრძელებთ ცხოვრებას სრული დატვირთვით, ასეთ შემთხვევაში გაუმართლებელია, რომ ჩვენ ბავშვები გამოვკეტოთ სახლში, ეს უბრალოდ სიბოროტე იქნება. ძალიან ბევრ მშობელთან მაქვს ურთიერთობა და მათ შორის თითქმის არ არის არც ერთი, რომელსაც ჩარშან არ დაჰყავდა ბავშვები სკოლაში შიშის გამო და დღეს თავის საქციელს ამართლებს. მე ასეთ მშობელს არ ვიცნობ. სკოლების დაკეტვა არ არის მხოლოდ აკადემიურ დანაკარგებს არ უკავშირდება, გაცილებით უფრო მაღალი რისკები ახლავს და დიდი ზარალი ახლავს, ვიდრე ეს შეიძლება იყოს აკადემიური მოსწრებაზე ჩამორჩენა მისი შვილის, რისი აღმოფხვრა შეიძლება სწორი პროგრამების დანერგვის შემთხვევაში. სკოლაში უფრო დიდი მოტივაცია მქონდა, როცა მივიდიოდი და მეგობრებს ხვდებოდი, ვიდრე ეს ხდებოდა ონლაინის შემთხვევაში, ასე რომ
რაღაც მაინც გაურკვევლობაში და კითხვის ნიშნების ქვეშ დაურჩიბ. მოსწავლეები იბოჭებიან და რაღაც ხრივ ცდილობენ, რომ არისაუბრონ იმ საკითხებზე, რომლებზეც შეიძლება ასე კლასში პირდაპირ შეხვედრის დროს ძალიან ჩაოლებრივად თქვა. რაღაც მაგალითად კითხვა გიჩდება და მასწავლებელს ვერ ეუნები ამ შეკითხვას და მე რეიწებ Google-ს და ან არასწორ შედეგს გადიხარ, ან საერთოდ შედეგს ვერ იღებ. ის საკითხები, რომ ზოგიერთ ოჯახში 4-5 ბავშვი ყავთ, რომ მაგალითად ვიცი შენ კლასელებსაც, რაღაც ხრივ რთულია, როცა ხუთივე მოსწავლეა ან არ აქვს მნიშვნელობა კიდე 4-3 იყოს მოსწავლე, ნებისმიერ ის რთულია, რადგან რაღაც მომენტში ეს წარმოქმნის დისკომფორტს, ის დრო რაც ეთმობა, რაღაც ხრივ რაღაც გაჩერდი ან ხმა გამურთო, ჩავრთო და ამ პროცესებს, ან ინტერნეტი გაითიშას, შუქი გაითიშას პროცესებს. უკვე ვეღარ ეთმობა მოსწავლის გაძახების და ასე რომ ვთქვათ, მის ცოდნის გამომჟღავნების მომენტებს. მასწავლებელი ეტყვის მოსწავლეს, რომ იცი რა, ეს შეგეშალა და გამოსწორდი და გასწავლი მე შენ ეს როგორ უნდა გააკეთო და აგიხსნი რა შეგეშალა. ეს მომენტი რაღაც დაიკარგა ამ ონლაინ სწავლების დროს და ეს იყო ყველაზე დიდი პრობლემა ზოგადად დავალებებშიც, რომ მოსწავლეები მათ შეცდომებს ძალიან ხშირად ამეორებდნენ მეორე დღეს და მესამე დღეს. ფაქტურად ერთი წელი ონლაინ სწავლებაში, ასე რომ ვთქვათ, დაიკარგა და ის დრო, რომელიც შეიძლება და მოხმარებულიყო იმ ფაქტს, რომ მეგობრებთან გაგეტარებინა დრო და ეს დრო მოგონებების დაგროვებაში დახმარებოდა, რომელსაც რამდენიმე წლის შემდეგ, 10 წლის შემდეგ აიხსენებდი. დაიკარგა ფაქტიურად ერთი წელი ხო პატარა დრო არ არის. გარდა ამისა, იმის გააზრება უკვე მე 10 კლასში რომ მიდიხარ და კლასელებს ხვდები, რომლებიც რეალურად შენზე მაღლები არიან, ბევრად უფრო უნება გახსნილები, რომ უფრო განათლებულები არიან და ბევრად უფრო სხვა საკითხებზე კიდევს მათთან საუბარი და მათთან კონტაქტი. თუ ადრე შემოიფარგლებოდა მხოლოდ მარტივი საკითხებით, სპორტი, ფეხბურთი ასე შემდეგ, ახლა უკვე ცოტა კიდევს ლიტერატურაც და ესეც საკითხებზე საუბარი, რომლებიც შენს გაძლევს. ეს ცოტა არის უცნაური საკითხი, რადგან შენს თავს უსვამ შეკითხვას, რომ ეს ამის წელიწადში ეს როგორ შეცვლილა და როგორ არ მინახია. COVID-19 პანდემიის გავლენა ზოგად განათლებაზე, ესეთი თემატური მოკვლევის ანგარიში მოამზადა საქართველოს პარლამენტის განათლებისა და მეცნიერების კომიტეტმა და როდესაც ამ ანგარიშს ვეცნობით, სწორედ არის ძირითადი საკითხები, რომელიც ყველაზე მეტად პრობლემური იყო, ეს იყო სწავლაზე ხელმისაწვდომობა, სწავლების ხარისხი, უსაფრთხოება და მართვა. რა არის ეს ძირითადი აუცილებელი გადასაჭრელი პრობლემები, რომ უკვე გადაწყვეტილების მიღებირებმაც, რომლებიც უკვე ამ ინტერვიუს მოისმენენ, მათაც ზოგადი წარმოდგენა ჰქონდათ? მაგალითისთვის მე შემიძლია გითხრათ, რომ ასეულობით 1000 ბავშვი, რომელიც პერიოდულად დისტანციურად სწავლობს, ეს არის მისთვის აუდიო გაკვეთილები, ანუ კამერის გარეშე ხმოვანი გაკვეთილები ჩაბნელებულ ეკრანთან და ეს გაკვეთილები არ არის ჩატარებული დისტანციური სწავლების სტრატეგიების გამოყენებით, არამედ პირდაპირ არის გადმოტანილი საკლასო ოთახში, რაც უნდა გაკეთებულიყო Zoom ფორმატში ან Teams-ის ფორმატში. ჯერ კიდევ დღის წესრიგში დგას და ჯერ კიდევ განხილვის საგანია ის, რომ სიმპტომიანი ზრდასრული თუ ბავშვი ვირუსის სიმპტომით სკოლაში არ უნდა იყოს. აი ჩვენ დღესაც კი გამოვაქვეყნეთ ჩვენს Facebook გვერდზე ბანერი იმის შესახებ, რა შემთხვევაში არ უნდა გაუშვან მშობლებმა ბავშვის სკოლაში, როდესაც მას აქვს ყელის ტკივილი, თავის ტკივილი ან რაიმე სხვა დამახასიათებელი სიმპტომი, ან ბავშვს არაფერიც არ აქვს, მაგრამ ოჯახის წევრი არის, ხო, ან ინფიცირებული, ან სიმპტომიანი. ანუ ეს საკითხი როგორც მასწავლებლების მხრიდან, ისე მოსწავლეების მხრიდან ჯერ კიდევ პრობლემატური არის და ამაზე უნდა იმუშაოს გადაწყვეტილების მიღება. აპირებმა რომ როგორი კომუნიკაცია დავამყაროთ ჩვენ ამ ადამიანებთან, რომ ეს პრობლემა აღმოიფხვრას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფომ იფიქროს, აღიაროს რა დანაკარგები გვაქვს ბავშვების სწავლა განათლებაში და როგორ უნდა აღმოფხვრას ეს პრობლემები. გარდა იმისა, რომ უკაცრავად ვიტყვე, მოვწიჭკოთ, რომ თქვათ ეს გაკვეთილი ჩატარდა, გარდა მაგისა ვიფიქროთ იმაზეც, რა ხარისხით ჩატარდა ეს გაკვეთილი და რამდენად მივწუდით ყველა მოსწავლეს. არსებობს ესეთი ჯერ კიდე ძალიან აქტუალურია პრობლემა, მასწავლებლებიც ამბობენ ამას, მშობლებიც და მაღალ თანამდებობაზე დასაქმებული პირებიც, რომ ბავშვს თუ სწავლა უნდა ყველგან ისწავლის, რა მნიშვნელობა აქვს საკლასო ოთახში, იქნება თუ Teams-ის ფორმატში. მე გეტყვით, რომ ბავშვს თუ სწავლა უნდა, ის მასწავლებლის და სამინისტროს გარეშეც ისწავლის და ვისაც არ უნდა, თქვენი ამოცანა სწორედ ის არის, რომ იმათ უნდა მოანდომოთ. რამდენიმე წლიანი გამოცდილება მომა გახა ამჟამად ვარ უფროსი მასწავლებელი. ონლაინ ვატარებ მაღალმთიან რეგიონში გაკვეთილებს საღამო საათებში, დილი საათებში ქალაქის სკოლაში. ხშირად არის ანუ პრობლემა, როცა ბავშვი ვერ გერთვება და შემდეგ აღმოჩნდება, რომ მიზეზი იყო ის, რომ ოჯახმა ვერ გადაიხადა სამონეტო გადასახადი თავის დროზე რა. წირს კავშირ გაბმულობა. კავშირ გაბმულობა, მაგალითად მოსწავლე ვერ შემოვიდა და მე მჭირდებოდა თქვა დამერეკარ. ანუ ტელეფონი არის ეს ხშირად. ფინანსური პრობლემაა მაღალმთიან სოფლებში. მაგალითად ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით
ეს ტარიფი საკმაოდ მაღალი ტარიფია და ვფიქრობ, რომ ესეც ერთ-ერთი მიზეზია იმისა, რომ ვთქვათ, ბავშვებს შეიძლება არ მიეწოდოთ სრულყოფილი განათლება ონლაინ სწავლების დროს. ზოგჯერ ხმის ჩართვა პრობლემა. ზოგჯერ ეს არის პრობლემა იმის გამო, რომ ტექნიკა არ უწყობს ხელს. ზოგჯერ ვთქვათ, ბავშვ არ უნდა ვიდეო კამერის ჩართვა სხვადასხვა რიგი პრობლემების გამო. ერთი ასეთი პრობლემა იყო ჩემს პერიოდში, ჩემი სწავლების პერიოდში, რომ ბავშვი ვერ ჩამერთო და რამდენიმე დღის შემდეგ, როცა უკვე მოახერხა ჩართვა, პრობლემა ის აღმოჩნდა, რომ დროზე ვერ ჩართო სააბონენტო რა, სააბონენტო გადასახადი ვერ გადაიხადა დროზე და ამის გამო რამდენიმე დღე მოუწია გაცდენა ონლაინ სწავლების დროს. ახლა ბოლო პერიოდში იყო ის, რომ შოხევში და ხულოში ძალიან დიდი თოვლი მოვიდა, ამის გამო დაზიანდა ელექტროგადამცემი ბოძები, რაღაცები და უსინათლობის გამო ერთი კვირა ბავშვები ვერ ჩამერცნენ საგაკვეთილო პროცესში. ფიქრობ, განსაკუთრებით უნდა იაქტიურონ მასწავლებლებმა ვაქცინაციის კუთხით, საკუთარ თავსაც არ ჩავაგდებ საფრთხეში და არც იმ გარემოს და მოსწავლეებს, რომელთანაც დიდი შეხება გვაქვს. ცოტა შიშის ფაქტორი იყო ჩემი მხრივ, ცოტა შიშის ფაქტორი იყო, მაგრამ ჩემი მეგობრების და ძალიან ახლო ადამიანების დახმარებით მე ეს შიში დავძლიე, გავიკეთე და ამის მერე ძალიან უსაფრთხოდ გრძნობდი და უგრძნობ კიდეც თავს. ჩვენ ხედავთ თქვენ როგორც ახსენეთ გაახსენეთ უკვების ობიექტებს, რესტორნებს, გასართობ საშუალებას, ასე შემდეგ, თუმცა საუბარი რომ იმის რაღაც დაკეტვაზე, პირველი ადამიანს სკოლები ახსენდება. რატო არის მნიშვნელოვანი, რომ ასევე მასწავლებლებიც და მშობლებიც იყვნენ ვაქცინებულები? როგორც მასწავლებელსაც მქონია, რომ მოსწავლეები ამბობენ ეს რაღაცას, რომ ჩვენ სკოლაში ხოლმე იმიტომ არ მოვდივართ, რომ მშობლები არ არიან ვაქცინირებულები და ეშინიათ, რომ არ დაინფიცირდნენ სკოლიდან, არ მიიტანონ სახლში კონკრეტული შტამი. სამწუხაროდ ჩვენს ასოციაციას ძალიან დიდი ძალისხმევა დასჭირდა, რომ ერთი შეხვედრა მაინც გაეკეთებინა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სპეციალისტის ჩართულობით და ჩატარდა ეს შეხვედრა, ოღონდ ორთვიანი ძალისხმევის, ორთვიანი დროის რესურსის ხარჯვის შედეგად ერთი შეხვედრა ძალიან ცოტა. სახელმწიფომ, როგორც გაეროს ბავშვთა ფონდის დახმარებით იმუშავა მასწავლებელთა ვაქცინაციაზე, სწორედ ასე უნდა მიდგომოდა მშობლების საკითხს. თუ კი შეეშინდათ იმის, რომ მშობლები დიდი ჯგუფი იყო, მაშინ შეიძლებოდა, რომ პროფესიული ნიშნით დაეყო ისევე, როგორც მასწავლებლები დაყო და ემუშავა სამწუხაროდ, არ ემუშავა სამმართველობით და ამის შედეგებს ვიმკით სწორედ დღეს ჩვენ. მშობელიც თუ იქნება აცრილი და მასწავლებელიც თუ იქნება აცრილი, ძალიან დაბალი რისკიღა იარსებებს იმის, რომ ბავშვი სადმე დაინფიცირდეს. მაგრამ ამას მე რომ ვამბობ, შეიძლება რომ ბევრმა არ დაიჯეროს, რომ მე არ ვარ ამ დარგის სპეციალისტი, მე ერთი რიგითი მშობელი ვარ. ამას უნდა ამბობდეს სახელმწიფო, რომელმაც გუშინ საერთოდ გააუქმა COVID პასპორტების ვალდებული, წარდგენის ვალდებულება და რაღაც ანტივაქსერული ზეიმი იყო ხო ქვეყანაში, რაც ჩვენ ყველა ვნახეთ. აი ასეთ პრობლემურ დროს და საკითხებში უნდა იდგეს სწორ მხარეს და არა უმრავლესობის მხარეს, როგორც ამას 5 ივლისის შემდეგ ჩვენი მთავრობა აკეთებს. მეგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის. ყოველ შემთხვევაში იმედი მინდა რომ დავიტოვო, რომ უახლეს მომავალში სწორედ ხელისუფლებისთვის და სახელმწიფოსთვის პრიორიტეტი იქნება ბავშვი, ბავშვის განათლება, მისი სოციალიზაციის ხარისხი. წარმატებებს გისურვებთ, კარგად ზრუნავთ. მადლობა. ნახვამდის, კარგად.